J'avais terminé la séance précédente en parlant du rôle que Adorno particulièrement, mais Adorno et Horkheimer dans la dialectique de la raison, accordaient à l'art, un rôle cognitif. წინა შეხვედრა იმით დავასრულეთ, რომ თქვით, რომ ჰორქაიმერი და ადორნო, მაგრამ განსაკუთრებით ადორნო დიდ როლს ანიჭებდნენ ესთეტიკურ გამოცდილებას. Et ce rôle-là, j'avais terminé en disant que on pouvait en avoir la meilleure exemplification dans l'usage qui était fait dans la dialectique de la raison de l'Odyssée d'Homère. და ასევე ვთქვი, რომ მათი ეს დამოკიდებულება ძალიან კარგად არის გამოხატული იმ ანალიზში, რომელსაც ისინი ჰომეროსის ულისეს საფუძველზე ახორციელებენ. Répondant à la question de l'un d'entre vous, j'en étais même arrivé à dire, à avouer cette thèse étrange que Ulysse pouvait être vu, Ulysse le héros de l'Odyssée, pouvait être vu comme le premier capitaliste. ერთ-ერთი თქვენგანის კითხვა მის აღიარებამდეც კი მიმიყვანა იმ უცნაური თეზისისა, რომ ულისე პირველი კაპიტალისტია. Maintenant, si vous le voulez bien, on va rentrer dans l'explication de l'Odyssée et on va essayer de voir si on peut vérifier cette thèse ambitieuse et surprenante. და მოდით ახლა ვნახოთ რა შემდგომარეობს ეს მათი ინტერპრეტაცია ულისესი და ვნახოთ შესაბამება თუ არა, ანუ რამე გამართლება აქვს თუ არა ამ ჩემს მიერ გამოთქმულ ძალიან ამბიციურ და უცნაურ თეზისს. Pour ce faire, on peut commencer par le passage le plus connu, c'est d'ailleurs le passage qui est le premier de ceux qu'examinent Horkheimer et Adorno, c'est le passage des sirènes. და ამისთვის მოდით დავიწყოთ იმ პირველი პასაჟით, რომელიც ესე იგი ჰორქაიმერისა და ადორნოსთვისაც პირველია, კერძოდ სირენების ეპიზოდი. C'est un épisode qui est important et qui est intéressant parce qu'il montre à la fois deux choses. ეს საინტერესო ეპიზოდია და ის ორ რამეს აჩვენებს. Il montre deux choses qui sont d'une part les effets de la maîtrise de la raison et d'autre part les effets de l'exclusion du champ de la connaissance que provoque cette maîtrise. L'exclusion de quoi? L'exclusion de l'art du champ de la connaissance. ესე იგი ეს ორი რამე არის ერთი მხრივ აი გონების მიერ ფლობაზე რომ ვილაპარაკეთ ან გუშინ რომ თქვი რომ ფლობა არა იმაზრით რომ საკუთრების ფლობა არამედ ფლობა როგორც კონტროლის უნარი ერთი მხრივ ის აჩვენებს აი ეს იმ ეფექტებს რომელიც გამომდინარეობს გონებითი ფლობიდან და მეორე ამავე დროს ის აჩვენებს იმას რომ ეს იწვევს ხელოვნების gandevnas ან ხელოვნების ექსკლუზიას შემეცნების ველიდან. Alors je rappelle en deux mots de quoi il est question. J'imagine que tout le monde connaît cet épisode, mais il n'est pas mauvais de l'avoir plus fraîchement dans sa mémoire avant d'aborder l'explication. მოდით გავიხსენოთ რა შემდგომარეობს ეს ეპიზოდი, სავარაუდოდ თქვენ ეს იცით, მაგრამ მაინც Donc Ulysse passe à proximité des sirènes, dont vous savez que leur chant est supposé ensorceler les marins qui l'entendent. ესე იგი როგორც გახსოვთ, ულისე თავის გემით ხო ჩაუვლის იმ ზონას, რომელიც სირენებს უყრიათ. Ceux qui entendent ce chant-là sont pris d'un désir irrépressible de se rapprocher et ils perdent toute conscience du danger. და ცნობილია რომ ისინი ვისაც ესმის სირენების ხმა არის მაშინვე ხდება შეპყრობილი სურვილით რომ რაც შეიძლება უფრო ახლოს მივიდეს მათთან და აი ამ მიახლოებისას ყველა კარგავს გონებას Et ils vont mourir s'empaler dans les rochers. და ამის შედეგად ისინი აუცილებლად კუდებიან, იმიტომ რომ ამ გონების დაკარგვის მომენტში მათი გემი რაღაცას ეჯახება, იხვრიტება და ისინი. Alors, la ruse d'Ulysse pour échapper à ce danger-là, c'est qu'il fait couler de la cire dans les oreilles de ses compagnons afin qu'ils n'entendent rien. Et lui-même, il se fait attacher au mât avec les oreilles libres, mais les membres attachés.
და იმისთვის რომ აი ამ საშიშროებას დაუძვრეს ულისე ესე იგი თავის მეზღვაურებს სანთელი რითი გეცდება ცვილით ხო ამოუქოლავს ყურებს და თვითონ სთხოვს მათ რომ მიაბან ის ანძაზე. Ainsi, il pourra profiter malgré tout de ces chants merveilleux, mais il n'aura pas de risque de se jeter à l'eau ou de faire changer le cap de son navire. ანუ ეს არის გარანტია იმისა, რომ ის შეძლებს დადგმეს აი სირენების სიმღერით, მაგრამ არ იქნება იმ საშიშროების წინაშე რომ დაიღუპოს. Et pour Horkheimer et Adorno, ce personnage d'Ulysse permet de comprendre l'archétype du maître ou du dominant moderne. და აი ულისეს ეს ფიგურა ჰორქაიმერსთვის და ადორნოსთვის არის ბატონის არქეტიპი. Pour deux raisons, c'est-à-dire que ორი მიზეზის გამო. Premièrement, c'est avec cette scène-là, on a la préfiguration d'une attitude esthétique qui est propre à la pensée bourgeoise. იმიტომ რომ ამ ეპიზოდში ჩვენ ხედავთ ერთგვარ პრეფიგურაციას წინასწარ ხატს იმისა, რაც არის ესთეტიკური ტკბობა ბურჟუაზიულ საზოგადოებაში. C'est-à-dire le goût pour ce qui est la consommation d'Ulysse, c'est-à-dire une consommation artistique qui est détachée de toute conséquence pratique. ანუ ეს არის მაგალითი გემოვნებისა, რომელიც არის დაცლილი ყოველგვარი პრაქტიკული შედეგისგან. Ce que recherche Ulysse, donc comme tout consommateur moderne, c'est qu'il recherche l'émotion violente et l'émotion momentanée, mais il garde pieds et poings liés. ანუ როგორც ულისე, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს შემთხვევა, როდესაც ადამიანს სურს ძალიან, ესე იგი, ძალუმი გამოცდილებები განიცადოს, ისე რომ პრაქტიკული თვალსაზრისით არანაირი, ესე იგი, საშიშროების წინაშე არ დადგეს. Donc la métaphore de l'Ulysse attaché avec ce chant dans les oreilles, c'est cette scène entière, c'est la métaphore d'une œuvre d'art qui n'est pas porteuse de vérité et certainement pas d'une vérité d'un ordre pratique. ანუ აი ეს სცენა, სადაც ჩვენ ვხედავთ ულისეს, რომელიც არის მიჯაჭვილი, ანუ ფიზიკურად განეიტრალებული და ამავე დროს მას ესმის ეს არის მოკეთ აი მაგალითი ასეთი ესთეტიკური ტკბობისა, რომელსაც არ აქვს პრაქტიკული შედეგები. Dans un autre texte, Adorno écrivait que le problème de la situation moderne de l'art et de la situation moderne du goût, c'est qu'on ne peut plus rendre raison d'une préférence qu'en évoquant une circonstance biographique personnelle. სხვა ტექსტში ადორნო წერს, რომ დღესდღეობით გემოვნების გამართლების ერთადერთი საშუალება ეს არის ესე იგი რეფერირება მოვახდინოთ და ავეყრდნოთ ინდივიდუალურ გამოცდილებას, ან ბიოგრაფიულ გამოცდილებას. Donc en gros, l'expérience esthétique, elle est soumise à la loi dont j'ai parlé hier, c'est-à-dire la loi de la subjectivité, qui est où, quand, comment, etc. ანუ ესთეტიკური გამოცდილება დაქვემდებარებულია აქ ობიექტურობის კანონს, რომელიც ჩვენ გუშინ ავწერეთ როგორც 5Ws პრინციპით. Ulysse donc c'est la subjectivation de l'esthétique. მას შესაძლებელი სუბიექტივაციის, ანუ სუბიექტურობის მოდელი იყო, ხო? და La subjectivation de l'esthétique. ულისეს აი ეს ეპიზოდი არის მაგალითი esthétique subjectivatsiisa. On a un second aspect de la maîtrise qui se dégage de cette scène, c'est l'aspect de la délégation. მეორე ესე იგი ასპექტი, რომელსაც აქ ხვდებით ამ ეპიზოდში, ეს არის უფლების gadacemის დელეგირების მომენტი. On a un Ulysse qui ne travaille pas, mais qui dispose de corps par procuration et de corps qui vont pouvoir effectuer son travail à sa place.
იმიტომ რომ გვაქვს ესე იგი ყავს ულისე, რომელიც თვითონ არ მუშაობს, მაგრამ მას აქვს სხვა სხეულები, ანუ სხვები არიან, სხვა შრომელი ხო, სხეულები, რომელსაც ის განაგებს მინდობილობით. C'est ça le rôle des compagnons qui vont travailler à la place d'Ulysse. ანუ სწორედ ეს არის როლი იმ მისი თანა ვიცი როგორ თქვა მოკეთ ამ ადამიანებისა, რომლებიც მისთვის მუშაობენ. On a donc avec l'Odyssée une mise en scène d'une séparation du travail qui est l'attribut des esclaves et de la jouissance esthétique qui sera l'apanage des maîtres ou de la bourgeoisie. ანუ ჩვენ აქ მოცემული გვაქვს ერთი მხრივ, ესე იგი, შრომის მომენტი, რომელიც არის და თან ესე იგი მოწყვეტილი შრომის მომენტი, რომელიც არის მონების თვისება და მეორე მხრივ ესთეტური ტკბობა, რომელიც არის ბატონის თვისება. Pour bien voir ce que tout cela évoque pour Horkheimer et Adorno, on peut faire et on doit faire un détour par le texte de Hegel. და იმისთვის რომ კიდევ უკეთ ვნახოთ ზუსტად რა მნიშვნელობა არის კიდევ ჩადებული აი ამ ჰორქაიმერისა და ადორნოსთვის აი ამ ეპიზოდში ჩვენ უნდა ესე ვთქვათ კიდევ გავიაროთ ერთხელ საჭიროა სასარგებლოა და საჭიროც კია გავიაროთ ჰეგელზე. Je dis ça parce que je me base sur la citation de Horkheimer et Adorno que je vais vous citer maintenant. Les mesures que prend Ulysse au moment où son bateau s'approche des sirènes préfigurent allégoriquement la dialectique de la raison. Tu peux me donner და რატო ესე იგი ჰეგელზე იმიტომ ფიქრობ რომ აუცილებლად უნდა დაუბრუნდეთ ჰეგელს რომ ჯერ მოგიყვანთ ჰორქაიმერისა და ადორნოს ციტატას. ისინი წერენ ულისეს მიერ მიღებული ღონისძიებები იმ მომენტში, როდესაც მისი გემი სირენებს უახლოვდება, არის პრეფიგურაცია, ალეგორიული პრეფიგურაცია გონების დიალექტიკისა. De même que la substitution constitue la mesure de la domination, que le plus puissant est celui qui peut se faire représenter dans la plupart de ses fonctions, de même la substitution est à la fois véhicule du progrès et de la régression. ისევე როგორც სუბსტიტუცია შეადგენს ბატონობის საზომს, ანუ იმას, რომ ყველაზე უფრო ძლიერი არის ის, ვინც არის წარმოდგენილი ფუნქციების მიერ, ზუსტად ასევე ჩანაცვლება სუბსტიტუცია არის ამავე დროს მატარებელი პროგრესისა და რეგრესისა. Donc, on voit à partir de là que la question qui va se poser, ça va être celle du problème de la délégation, telle qu'elle est posée dans la dialectique du maître et de l'esclave. ამიტომ ამ ეპიზოდიდან გამომდინარე, მთავარი კითხვა, რომელიც დაისმება, ეს არის ის დელეგაციის, ანუ დელეგირების, ანუ უფლებების გადაცემის საკითხი. J'ai dit dans les cours précédents que la phénoménologie de l'esprit décrivait l'aventure d'un individu désirant. წინა ლექციაზე ვახსენე, რომ ჰეგელთან, ესე იგი, გონის ფენომენოლოგიაში ჩვენ ვხედავთ თავგადასავალს ინდივიდისა, რომელიც ხასიათდება სურვილით, ანუ სურველი ინდივიდის თავგადასავალს ვხედავთ. Cette affaire du maître et de l'esclave, c'en est le passage le plus connu. Je m'excuse auprès de ceux qui connaissent bien ce texte, mais je n'ai pas d'autre choix que d'y faire un certain retour. ბატონისა და მონის მიმართების ეს ეპიზოდი ძალიან ცნობილია და მე მართლა ბოდიშს ვუხდი იმათ, ვინც ეს იციან, მაგრამ უბრალოდ სხვა არჩევანი არ მაქვს, რომ არ შევეხო და არ მოვყვე ის. Je vous passe ce qui se passe avant, je vous passe ce qui se passe après, juste je vous raconte ce qui se passe à un moment donné. Notre individu, qui est l'individu de la dialectique de la raison, qui est en train de découvrir le monde, tombe sur quelque chose d'inattendu.
მე ესე იგი რა თქმა უნდა არ შევეხები მას რა ხდება მანამდე და რა ხდება მერე, უბრალოდ ესე იგი ვიწყებთ იმ მომენტიდან, როდესაც სუბიექტი ხვდება რაღაცას, რაც არის სრულიად მოულოდნელი მისთვის სამყაროში. Il est dans un parcours de subjectivation et finalement il rencontre sur son parcours une autre conscience. ანუ ეს სუბიექტი თავის აი სუბიექტად გახდომის პროცესში შეეჯახება სხვა ცნობიერებას. Et plus précisément, il rencontre l'objectivité corporelle de cette autre conscience qui est en réalité son alter ego. კერძოდ კი აი ის ხდება ამ თავისი alter egos სხვა სუბიექტის, სხვა ცნობიერების სხეულებრივ გამოხატულებას. Et donc, en rencontrant l'autre, cet individu, il est confronté à une sorte de paradoxe. Il voit à la fois la possibilité d'une communauté humaine et en même temps l'évidence de l'absence actuelle, présente de cette communauty. და აი ეს სუბიექტი, როდესაც მეორე სუბიექტს და მის ხეულებრივობაში თან შეხვდება, ის ერთგვარი პარადოქსის წინაშე დგას, იმიტომ რომ ის ერთი მხრივ დგას იმ შესაძლებლობის წინაშე, რომ შესაძლებელია საზოგადოებრივი ერთობა დამყარდეს, ანუ მისი და ამ მეორესი და მეორე მხრივ ის დგას იმ ფაქტის წინაშე, რომ ეს ერთობა შეიძლება არ დამყარდეს. Il y a à la fois la possibilité que ce corps qui lui fait face devienne un élément dans un continuum des corps, mais en même temps, à ce moment précis, ce corps-là, il lui apparaît comme un obstacle. ესე იგი ის ხედავს ერთი მხრივ იმას, რომ იმ შესაძლებლობის წინაშე დგას, რომ აი სხეული, რომელიც მის წინაშეა, გახდეს უბრალოდ ერთ-ერთი სხეული სხეულთა შორის, Il apparaît comme un obstacle. და ამავე დროს ეს არ არის უბრალოდ რომ ერთ-ერთი სხეული ამ სხეულთა შორის, არამედ არის სწორედ ის ბარიერი, რომელიც მის წინაშეა ამ მომენტში. Donc en gros, les deux ne se reconnaissent pas, l'une l'autre. ანუ ეს ორი ერთმანეთს არ აღიარებს. Et donc voilà, l'échec premier d'une communauté de deux individus semblables qui sont équivalents. ჩვენ აქ ესე იგი ვხედავთ პირველ წარუმატებლობას ორი თანაბარი სუბიექტისა, რომელიც ერთმანეთის წინაშე დგანან. Alors ils vont s'affronter. და ისინი ერთმანეთს შეებრძოლებიან. Et l'objet, d'une certaine façon, de la lutte de ces deux individus, c'est que chacun doit prouver à l'autre qu'il est à lui tout seul, d'une certaine façon, une communauté. და ესე იგი ამ შებრძოლების მიზანი ის არის თითოეული მათგანისთვის ის არის რომ დაუმტკიცოს მეორეს რომ ის თვითონ მხოლოდ ის ან ის ცალკე აღებულად არის საზოგადოება. En tout cas, il doit prouver qu'il est plus qu'un simple individu. ანუ ყოველ შემთხვევაში ის მაინც დაუმტკიცოს რომ ის არის იმაზე უფრო მეტი ვიდრე უბრალოდ ინდივიდი. Et pour ça, il doit montrer qu'il n'est pas ce qui caractérise un simple individu, c'est-à-dire une vie. Il doit montrer qu'il est plus qu'une vie. ანუ აჩვენოს რომ ის არ არის მხოლოდ ის რაც ახასიათებს ინდივიდს, ანუ სიცოცხლე, არამედ რომ ის არის მეტი ვიდრე სიცოცხლე. Donc il doit montrer qu'il n'est pas attaché à la vie. და შესაბამისად მან უნდა აჩვენოს რომ ის არ არის მიჯაჭვური ცხოვრებაზე. Chaque conscience doit montrer à l'autre, chaque individu doit montrer à l'autre qu'il est plus tourné vers l'infini que l'autre, puisque, in fine, c'est l'infini que ces deux consciences-là se disputent. ანუ ყოველი მათგანის მიზანი ის არის რომ აჩვენოს მეორეს რომ ის მოწინააღმდეგეზე უფრო მეტად არის მიმართული უსასრულობისკენ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მათი მიზანია რომ აი ეს დაუმტკიცონ ერთმანეთს. Qui est le moins attaché aux choses matérielles, qui est le plus tourné vers le spirituel, c'est ça le défi qu'il se lance. ანუ ვინ არის ის, ვინც ყველაზე უფრო დისტანცირებულია სიცოცხლისგან, ვინ არის ვინც ყველაზე უფრო თავისუფალია საგნებთან მიჯაჭვულობისგან და ასე შემდეგ. On a donc dans cette lutte-là qui s'entame une double opération, d'une part de mise en danger de l'autre, et d'autre part de mise au risque de sa propre vie. Donc ça.
და ამ შემთხვევაში ესე იგი თითოეული მათგანი ორ ოპერაციას ახორციელებს, ერთი მხრივ სხვას აყენებს საშიშროების ქვეშ და ამას აკეთებს მეორე მხრივ, ანუ მეორე ოპერაცია იმას ხორავს, რომ ამას აკეთებს საკუთარი სიცოცხლის რისკის ხარჯზე. Mais toute l'histoire de Hegel, c'est que tout ça termine toujours par un échec. მაგრამ ესე იგი ჰეგელის დასკვნა აქედან ის არის, ანუ ის შედეგი, რომელიც მისთვის გამომდინარეობს, ის არის, რომ ეს შებრძოლება ყოველთვის წარუმატებლობით მთავრდება. Il y a toujours l'un des deux qui finit par abandonner. ყოველთვის ორისგან რომელიმე ერთი ყოველთვის ნებდება. Et quand il y en a l'un des deux qui abandonne, la figure première de l'égalité se trouve rompue. და ანუ იმ მომენტიდან მოყოლებული, როცა რომელიმე ერთი ნებდება, ეს თანასწორობის ეს პირველადი მოცემულობა ირღვევა. Elle est rompue et on assiste là à la formation de ces deux figures qu'on connaît bien, c'est-à-dire le maître et l'esclave. და ამ დარღვევასთან ერთად ჩვენ ხედავთ, რომ ესე იგი იქმნება ეს ორი ფიგურა, ცნობილი ბატონისა და მონის. C'est-à-dire qu'on avait un abandon conditionnel de la part de l'un des deux. Parce que condition de garder la vie sauve, c'est de dire je deviens esclave. ანუ ეს ასე ვთქვათ განპირობებული ეს არის და დანებება, იმიტომ რომ ის ვინც ნებდება ამბობს რომ მე ვნებდები იმ პირობით რომ სიცოცხლე შემინარჩუნდება. L'esclave c'est celui qui a abandonné, qui a avoué par là qu'il était plus attaché que l'autre à la vie. ანუ იმან ვინც დანებდა თქვა რომ ის მოწინააღმდეგეზე უფრო მეტად იყო მიჯაჭვული სიცოცხლესთან. Tu devient donc l'esclave de l'autre individu. Et l'autre devient son maître. Et la caractéristique du maître, c'est qu'il entend vivre plus absolument son détachement des conditions matérielles. ესე იგი პირველი ხდება მეორეს მონა, მეორე კი მისი ბატონი და c'est par détachement. Détachement du monde. და ეს ბატონი ესე ვთქვათ, სიცოცხლეს აგრძელებს სამყაროსგან მოწყვეტილობაში. Il se rapporte uniquement aux choses extérieures à travers l'esclave qui devient pour lui comme un corps supplémentaire, un corps de remplacement. იმიტომ რომ ესე იგი სამყაროს ობიექტებთან მისი მიმართება ყოველთვის არის გაშვალებული მონის სხეულით. Dès lors, l'activité négatrice du maître, elle se bornera à la consommation des biens qui sont produits pour lui par son esclave. და აქედან მოყოლებული ბატონის ნეგაციის ძალა შემძლეობა, ხო, ეს ისებია, ნეგაციის შემძლეობა შემოიფარგლება იმით, რომ ის მოიხმარს მონის შრომას. Par contre, dans sa situation, l'esclave, il poursuit son processus d'apprentissage, de formation de soi, de bildung dans le travail. რაც შეეხება მონას, ის აგრძელებს განვითარებას, იმას, რასაც გერმანულად ქვია Bildung, რაც ითარგმნება როგორც განათლება, მაგრამ Bildungთან გერმანიაში არის ხო საკუთარი თავის გერმანიაში მე გერმანულად საკუთარი თავის ფორმაციას ან ჩამოყალიბებას აგრძელებს. Donc, le maître réduit sa propre activité négatrice au strict minimum et l'esclave, de son côté, il la renforce. Qu'est-ce qu'il réduit? Capacité négatrice. ესე იგი, ბატონი თავის ნეგაციის შემძლეობას დაიყვანს მინიმუმამდე, მონა კი პირიქით აძლიერებს და აფართოებს მას. Il y a un détachement par le maître des conditions de vie, mais qui est un détachement qui est illusoire, puisqu'il est médiatisé par la présence continuée de l'esclave. ესე იგი, აქ ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ბატონის მიმართება სამყაროსთან, როგორც ვთქვით, არის მოწყვეტილი, მაგრამ ეს მოწყვეტა არის ილუზორული, იმიტომ რომ სინამდვილეში ის უბრალოდ მედიატიზებულია, გაშვალებულია მონის მიერ.
Et donc au final, au bout d'un certain temps, disons une seconde lutte à mort qui s'engage dans le texte de Hegel. და ჰეგელთან ჩვენ ხვდებით, რომ ხედავთ, რომ ამის შედეგად ჩვენ მივდივართ მეორე სამკვიდრო სასიცოცხლო ბრძოლასთან. Et dans cette seconde lutte, l'esclave revient à la charge et menace le maître dans sa domination. მეორე ეტაპზე, ესე იგი, მონა უმხედრდება ბატონს. Et si c'est l'esclave qui va finir par prendre le dessus, c'est paradoxalement parce qu'auparavant, il avait témoigné de son plus grand attachement à la vie. და ამ შემთხვევაში მონა, ესე იგი, იმარჯვებს ბატონზე და რაც უცნაურია, რომ ის იმიტომ იმარჯვებს, ესე იგი, წინა შემთხვევაში ჩვენ ვნახეთ, რომ ის ვინც მოიგო იმიტომ, რომ მან აჩვენა, რომ არ იყო მიჯაჭვული ცხოვრებასთან, ხო? ნაკლებად იყო მიჯაჭვული ცხოვრებას თუ სიცოცხლესთან, ვიდრე ისვის დამარცხვა. და ამ შემთხვევაში, როდესაც მეორე ეტაპზე ვართ, მონა იმარჯვებს, ოღონდ სწორედ იმიტომ იმარჯვებს, რომ ის უფრო მიჯაჭვულია ცხოვრებასთან, ვიდრე ბატონი. L'esclave, il a vécu une expérience tout à fait singulière que le maître n'a pas connue, n'a pas pu connaître, c'est ce que Hegel appelle la peur, Angst. ამის მიზეზი ის არის, რომ მონა ამ შემთხვევაში განსხვავდება თავისი ბატონისგან იმით, რომ მან გამოსცადა ის, რასაც ქვია შიში გერმანულად Angst. Et il a dû apprendre, comme le dit Hegel, il a dû apprendre à l'école de la peur que le maître absolu est la mort. და აი ამ ესე ვთქვათ შიშის სკოლაში ის რაც მონამ ისწავლა, ეს არის რომ აბსოლუტური ბატონი ნიშნავს სიკვდილს. Il a appris la mort, il a appris la peur et ayant appris ça, il est capable de faire connaître la peur à d'autres. მან ისწავლა, მონამ ისწავლა შიში, მონამ ისწავლა სიკვდილი და ამიერიდან მას შეუძლია სხვასაც ასწავლოს შიში. Alors, pourquoi est-ce que je rappelle toute cette drôle d'histoire? C'est parce que la condition du maître, qui, on vient de le voir, est la condition d'une illusion d'un détachement du monde, va représenter, pour Horkheimer et pour Adorno, le paradigme pour penser le rapport du sujet et de l'objet. ეს უცნაური ისტორია ის იმიტომ რომ აი აქ გამოხატული კონდიცია პირობა ბატონისა და მეორე მხრივ ესე იგი სამყაროდან მოწყვეტის ილუზია იქნება ერთგვარი პარადიგმა ჰორქაიმერისა და ადორნოსთვის იმისთვის რომ გაიაზრონ სუბიექტსა და ობიექტს შორის მიმართების საკითხი. Je cite nos auteurs. La distance entre le sujet et l'objet qui conditionne l'abstraction se fonde sur la distance par rapport à la chose que le dominateur acquiert par l'intermédiaire du dominé. და აქ მე ჰორქაიმერს და ადორნოს ვაციტირებ, ის დაშორება, ის დისტანცია, რომელიც არსებობს სუბიექტსა და ობიექტს შორის და რომელიც არის პირობა აბსტრაქციისა, ემყარება იმ დისტანციას, რომელიც არსებობს საგანსა და ბატონს შორის, როდესაც ეს მიმართება გაშუალებულია იმით, ვინც არის დომინაციას დაქვემდებარებული. Il y a donc dans tout ça une idée d'intermédiation entre le dominant, c'est-à-dire le maître, et l'objet qui se fait à travers le dominé, c'est-à-dire l'esclave. ხო, ანუ კიდევ ერთხელ ბატონს საგანთან მისასვლელი აქვს მხოლოდ მონის გაშუალებით. C'est donc le paradigme d'une maîtrise instrumentale et on voit que c'est ce qui a lieu dans le passage du lys. და აქ ჩვენ გვაქვს მოცემული ამით ინსტრუმენტალიზაციის პარადიგმა, რომელსაც ასევე ხვდებით ულისეს შესახებ ეპიზოდში.
puisque les compagnons, qui sont réduits à l'état de l'esclave dans la dialectique, sont des instruments. იმიტომ რომ ულისეს აი ამ ეპიზოდში როგორც ხედავთ აი ეს მეზღვაურები არიან გადაქცეული მონებად და ინსტრუმენტებად ულისეს ხელში. Mais dans ce cas-là, c'est encore pire que dans le cadre de la dialectique de Hegel. მაგრამ ესე იგი ულისეს ეპიზოდში სიტუაცია კიდევ უფრო მძიმეა ვიდრე ჰეგელის აი ამ ესე იგი ბატონისა და მონის დიალექტიკის ეპიზოდში. Et ça parce qu'ils ont les oreilles bouchées. იმიტომ რომ ესე იგი ამ მონებს ყურები აქვს დაცული. Les oreilles bouchées, c'est le signe de leur impossibilité de poursuivre la Bildung et la formation de soi, comme dans la version hegelienne. და აი ეს ფაქტი რომ მათ ყურები აქვს დაცული მეტყველებს იმაზე რომ მათ არ აქვს შესაძლებლობა გააგრძელონ თავიანთი აი ეს ბილდუნგი ანუ თავიანთი ჩამოყალიბება განსხვავებით ჰეგელისეული ვერსიისა, სადაც მონები სწორედ ამას აკეთებენ. Chez Hegel, on a l'idée de la victoire finale de l'esclave. ჰეგელთან ჩვენ გვაქვს იდეა იმისა, ესე იგი მონის საბოლოო გამარჯვების იდეა გვაქვს. Par contre, Homer, qui bouche les oreilles des esclaves, montre que le contact transformateur à l'objectivité qui caractérise la Bildung de l'esclave n'est pas assuré. ხოლო აი ჰომეროსთან ჩვენ ხედავთ რომ სამყაროსთან ისეთი დამოკიდებულება, რომელიც აი ამ ბილდუნგის შესაბამის ტრანსფორმაციას მოიტანდა, არ არის გარანტირებული. Je préciserai également qu'on pourrait traduire, je précise entre parenthèses, qu'on peut traduire ces deux allégories, celle de Hegel d'abord et celle de Horkheimer et Adorno via Homer ensuite, ont des termes marxistes d'un type plus traditionnel. და აი ეს ესე ვთქვათ მოდელები ერთი მხრივ ჰეგელისა და მეორე მხრივ ჰორქჰაიმერისა და ადორნოსი შეიძლება გადაითარგმნოს უფრო ტრადიციულ მარქსისტულ ენაზეც. Bon, je ne suis pas un spécialiste des questions d'économie politique, donc si jamais il y en a dans cette pièce qui s'y connaissent, qui n'hésitent pas à me corriger dans mes explications. Mais alors, პოლიტიკური ეკონომიის სპეციალისტი და თუ ვინმე აქ რაღაც შენიშვნები ექნება, ესე იგი შეგიძლიათ რომ შემისწოროთ. Mais Marx avait prévu que la révolution socialiste serait une conséquence nécessaire de ce qu'il appelle la baisse tendancielle du taux de profit. მარქსის იდეა იყო რომ მოგების ტენდენციური კლება მოიტანდა აუცილებელ შედეგად მოიტანდა სოციალისტურ რევოლუციას. Qu'est-ce que ça veut dire la baisse tendancielle du taux de profit? Ça veut dire qu'il est nécessaire pour que le capital maintienne ses bénéfices, qu'il augmente continuellement son capital constant, c'est-à-dire des équipements, des machines-outils dont j'ai parlé tout à l'heure, tout ce qui relève de la technique. და რას ნიშნავს ეს კლება? ეს ნიშნავს იმას, რომ იმისთვის რომ კაპიტალმა შეინარჩუნოს თავისი მოგება, მას სჭირდება მუდმივად გაზარდოს თავისი აღჭურვილობა, მანქანები, ყველაფერი ის რაც არის ტექნიკა. C'est une nécessité qui réduit à la fois la part du travail vivant, c'est-à-dire du travail directement réalisé par les salariés, et qui entraîne la nécessité pour le rentabiliser d'augmenter le volume de la production. ესე იგი, აი ამ აუცილებლობაში, რომელიც კაპიტალიზმს უდგას, იგულისხმება ის, რომ ერთი მხრივ ხდება ცოცხალი შრომითი ძალის წილის კლებაც, და მეორე მხრივ საჭიროა ესე იგი ნაწარმის მოცულობის ზრდა და მისი რენტაბილიზაცია. Donc, on finit par arriver à une surproduction, puisqu'on a plus de machines, plus de marchandises, qui sont produites pour des travailleurs qui sont moins payés, et des chômeurs, puisqu'ils sont moins nombreux. მაშასადამე ჩვენ გვაქვს მდგომარეობა, როდესაც გვაქვს ზედმეტი წარმოება, იმიტომ რომ ერთი მხრივ მექანიზაცია იზრდება,
ამ წარმოებას სჭირდება ნაკლები მუშახელი, Parce qu'ils sont remplacés par des machines. და იზრდება ეს უმუშევრობა, იმიტომ რომ ადამიანები ჩანაცვლდებიან მანქანებით. Donc, dans cette situation qui entraîne évidemment une très grande paupérisation, Marx soutient que les ouvriers seraient nécessairement amenés à prendre la voie de la révolution pour établir une situation vivable. და მარქსი ამბობს, რომ აი ამ პროცესის შედეგად, რომელიც იწვევს სულ უფრო მეტ გაღატაკებას და ოპერიზაციას, არც ქართულად როგორ ითქმის ეს ზუსტად, მარქსი აქედან გამოაქვს ის დასკვნა, რომ მივიღებთ რევოლუციას, სოციალისტურ რევოლუციას. C'est donc une figure de l'idée que les esclaves vont finir finalement par renverser le maître. ანუ ეს არის სწორედ აი ეს ფიგურა, რომლის მიხედვითაც მონები საბოლოო ჯამში აუცილებლად გადააგდებენ იმას ბატონს. Mais ce que constatent Horkheimer et Adorno dans la dialectique de la raison, c'est que rien ne s'est passé comme prévu. და ის კონსტატაცია, რომელსაც ადორნო და ჰორქჰაიმერი აკეთებენ თავის წიგნში, არის ის, რომ სინამდვილეში საქმე ასე სულად არ წავიდა. Ce que Marx ne pouvait pas voir, mais que Horkheimer et Adorno voient aux États-Unis où ils se sont réfugiés, c'est un tournant consumériste du capitalisme. ის რაც მარქსს არ დაუნახავს და ის რასაც ესე იგი ჰორქჰაიმერი და ადორნო ხედავენ ამერიკაში, ეს არის კაპიტალიზმის კონსუმერისტული ბრუნი ან მობრუნება. Et c'est aussi à cette aune de ce tournant-là que peut être lu l'épisode des sirènes dont on vient de parler. C'est à cette aune, à l'aune de ce tournant-là qu'on peut voir l'épisode des sirènes. და სწორედ აი ამ ბრუნის თუ ამ მობრუნების კონტექსტში უნდა განვიხილოთ სირენების აი ეს ეპიზოდით. Les oreilles bouchées des esclaves et l'absorption déchaînée dans le spectacle par le maître sont deux faces d'une même médaille. ესე იგი მონების ეს დალუქული ყურები და მეორე მხრივ აი ულის ეს მხრიდან ხო აი ეს სანახაობის აბსორბცია თუ შეწოვა არის ერთი და იგივე მედლის ორი მხარეა. C'est deux aspects de ce consumérisme-là qui empêchent la révolution en permettant que la surproduction soit épongée par la consommation de ces marchandises superflues que Marcuse qualifiera de faux besoins. ანუ ეს არის ორი ასპექტი კონსუმერიზმისა, რომელიც აფერხებს რევოლუციას და რომელიც იძლევა საშუალებას აი ამ ზედმეტი წარმოებისა, ისე რომ ის შეწოვილი იქნას აი ამ საქონლის კონსუმერიზაციით და ის რასაც მარკუზე უწოდებს ყალბ საჭიროებებს. On a donc un maître qui a droit, qui a accès à la fréquentation des grandes œuvres, mais des grandes œuvres qui ne suscitent chez lui aucune action, aucun engagement. ესე იგი, ჩვენ აქ ყავს ბატონი, რომელსაც აქვს მისასვლელი, ასე ვთქვათ, დიდ შემოქმედებასთან და არანაირ, ესე იგი, ქმედებას და არანაირ პოლიტიკურ ჩართულობას არ იწვევს მასში. Et d'autre part, on a le prolétariat qui perd tout accès à la haute culture, c'est la métaphore des oreilles bouchées, mais qui a accès à, disons, divertissement. და მეორე მხრივ გვაქვს პროლეტარიატი, რომელსაც არ აქვს მისასვლელი აი ამ მაღალ კულტურასთან და სწორედ ამისი მეტაფორა ეს დალუქული ყურები, მაგრამ რომელსაც სამაგიეროდ აქვს შესაძლებლობა გართობისა. Et c'est un divertissement au sens presque pascalien du terme, puisqu'il détourne l'individu du contact directement vécu de sa misère existentielle. და აი აქ ეს გართობა უნდა გავიგოთ პასკალისეული გაგებით, რომელიც ამბობს, რომ ეს არის ადამიანის ყურადღების მიბრუნება იმ ფაქტიდან, რომ ის სიღატაკეში ან რაღაც რომ ის საწყალია.
Il y a, pour citer Horkheimer et Adorno, des institutions dont la fonction sociale consiste à réconcilier les hommes avec leurs mauvaises conditions d'existence et à les détourner de la critique. და აქ ვციტირებ ჰორქაიმერს და ადორნოს, რომლებიც ამბობენ, რომ კაპიტალისტური საზოგადოების სოციალური ფუნქცია იმაში მდგომარეობს, რომ ერთმანეთთან შეარიგოს ადამიანები და მათი ცუდის არსებო პირობები, რომ მათი ყურადღება გაფანტოს კრიტიკისგან. Mais ça, j'aurai encore l'occasion d'en reparler. Donc, c'est, aux yeux de Horkheimer et d'Adorno, la maîtrise et l'instrumentalité qui caractérisent la figure du maître, dont Ulysse se présente comme un paradigme. Ils en proposent un second exemple dans la suite de leur explication, qui est l'usage que le héros Ulysse fait des sacrifices dans l'Odyssée. Et en effet, la meilleure manière d'apaiser la colère d'un dieu, c'est de lui faire une offrande ou un sacrifice. Et ces méthodes de sacrifice pour apaiser la colère des dieux, Ulysse il les utilise évidemment, mais les utilise en rusant et en les détournant à son profit. Donc, Ulysse n'est pas seulement le précurseur de la subjectivité moderne parce que c'est un maître détaché, un consommateur d'œuvres d'art, mais également parce que c'est le maître des équivalences et qu'il les mobilise en les détournant par la ruse. რეფიგურაცია კაპიტალისტისა, რომ უბრალოდ თხოვე რომ აი ეს რაში მდგომარეობს მაგალითად ეშმაკობა ულისესი რომ მაგალითად ადამიანების რომ რაღაც ჯგუფს ის თხოვს რომ შესწირონ მათ რაღაც შესწირონ ღმერთებს და რადგან ეს ღმერთებს არ აქვთ სხვა გამოსავალი ან სხვა არჩევანი გარდა იმისა რომ ყურადღება მიაქციონ აი ამ სხვა შეწირვას, იმიტომ რომ თვითონ არიან ასე ვთქვათ ჩაბმულები ამ საკუთარ რიტუალიზმში, ამ მომენტში ის შეიპარება რაღაც ისეთ ადგილას, სადაც იმ შემთხვევაში ღმერთები რომ ყურადღებით ყოფილიყვნენ, ის ვერ შეიპარებოდა. მაგალითად, ანუ ის ინსტრუმენტალიზაციას აკეთებს სხვა შეწირვისა. და აი სწორედ ამიტომაც არის, ესეც არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ ნიშანი ჰორქაიმერისა და ადორნოსთვის იმის სათქმელად, რომ ულისე არის აი კაპიტალისტის ფიგურის წინამორბედი. Donc c'est cette interprétation-là de la ruse d'Ulysse, de l'eshmakoba d'Ulysse, n'est pas très consensuelle, évidemment. Cette interprétation d'Adorno et და აი ეს ულისეს ამ ეშმაკობის ინტერპრეტაცია, რომელსაც ჰორქაიმერი და ადორნო გვთავაზობენ, ყველა არ ეთანხმება ამ ინტერპრეტაციას. Pourquoi? Par exemple, l'anthropologue et philosophe français Marcel Henneff s'y oppose au titre que, dans les sociétés traditionnelles, ces formes de dons constituent la procédure fondamentale de reconnaissance réciproque entre les groupes. აი მაგალითად ამას არ ეთანხმება ფრანგი ანთროპოლოგი და ფილოსოფოსი მარსელ ენაფი, რომელიც ამბობს, რომ ის არის ციტატა, ის ამბობს, ტრადიციულ საზოგადოებებში სხვა შეწირვის ეს ფორმები შეადგენენ
ფუნდამენტურ პროცედურას ეს რა ქვია ჯგუფებს შორის ურთიერთაღიარებისა და მათ შორის საბერძნეთშიც. Évidemment, c'est pas une objection qui semble extrêmement valable. და მე არ მგონია რომ ეს შეფასება ვალიდური იყოს. Parce qu'il est clair que Horkheimer et Adorno ont bien conscience que le don, que le sacrifice, que le potlatch font partie des données fondamentales de la socialité humaine, notamment ancienne, et y compris dans l'ancienne Grèce. მართლაც მე ვფიქრობ რომ Horkheimer და Adorno კარგად აცნობიერებენ რომ აი ეს ძღვენი ან მსხვერპლშეწირვა ან პოტლაჩი ის ფუნდამენტური ასე ვთქვათ მოცემულობებია რომლებიც ადამიანური სოციალურობის საფუძველში დევს. Mais ce qu'ils ajoutent, c'est justement que c'est cette immédiateté, c'est ce caractère de ce qui va de soi, qui relève du monde de la vie, du pré-réflexif, que rompt Ulysse avec son Eschmakov. მაგრამ აი ამ თავისი მაგრამ რასაც ისინი ხას უსვამენ რომ აი ამ თავისი ეშმაკობით ის რასაც ულისე წყვეტს ეს არის სწორედ აი ეს უშუალობა, აი როგორც ჰეგელი იტყვის, ხო? უშუალობა, ან გაუშუალებლობა ეს რაღაც თავისთავად სიცხადე რომელიც უკავშირდება სიცოცხლის სამყაროს. Ça veut dire que le sacrifice, ce n'est plus la matière première de la vie sociale, mais ça devient un objet qui sera un objet neutre et un objet séparé. ამ შემთხვევაში, ესე იგი, მსხვერპლშეწირვა აღარ არის საზოგადოებრივი ცხოვრების პირველადი მასალა, არამედ ნეიტრალურ, გამიჯნულ ინსტრუმენტალიზებად ობიექტად იქცევა. C'est donc un objet dont il peut user à certaines fins et en émergeant lui-même comme un sujet. და ულისე ამ შემთხვევაში ამ ობიექტს იყენებს ისე, რომ თვითონ კვიდრდება როგორც სუბიექტი. Donc, en fait, Marcel Hénaff, dans son opposition à l'interprétation horkheimo-adornienne, méconnaît leur description de l'avènement d'une subjectivité qui est capable de se détacher de ce qui va de soi dans le sacrifice. და ის რასაც მარსელ ენაფი ვერ ხედავს Horkheimer-ის და Adornos აი ამ ინტერპრეტაციაში ის არის რომ ისინი აჩვენებენ სწორედ ესეთ სუბიექტურობას რომელსაც აქვს უნარი მოწყდეს იმას აი ამ რა ქვია მსხვერპლშეწირვის თავისთავადობას ან თავისთავად siცხades. On ne voit pas que Ulysse c'est celui qui est capable de tromper ceux qui sont encore dupes, qui n'ont pas encore écarté l'objet, qui n'ont pas encore réalisé l'objectivation, et que même les dieux n'ont pas encore réalisé. Même les dieux ne sont pas devenus des sujets. Vera მოიკითხა ენაფმა აი ამ Adornosთან და Horkheimer-თან ის რომ ულისე ასე ვთქვათ ობიექტივაციას აკეთებს აი ამ სხვადასხვაშეწირვისა და თვითონ ღმერთებიც კი სუბიექტებად არ გვევლინებიან, არამედ ობიექტებად. En découvrant finalement le secret du sacrifice, c'est-à-dire l'usage détaché du sacrifice, c'est Ulysse qui devient le maître des dieux. ანუ იმით რომ ულისე ერთგვარად აღმოაჩენს სხვადასხვაშეწირვის აი ამ ინსტრუმენტალურ გამოყენებას მისთვის ის ხდება ღმერთების ბატონად, ის იქცევა ღმერთების ბატონად. Maintenant, pour terminer ce petit passage, je vais vous proposer une certaine schématisation de la dialectique de la raison. და ამის შესაჯამებლად მე გთავაზობთ გონების დიალექტიკის ერთგვარ სქემატიზაციას. Pour
faire voir ce que c'est que cette espèce de dialectique que j'ai qualifiée de catastrophique. ანუ რომ იმისთვის რომ ვნახოთ რაში მდგომარეობს ეს დიალექტიკა, რომელიც მე შევაფასე როგორც კატასტროფული, ანუ კატასტროფული დიალექტიკა. Et pour voir à la fois le contraste et le jeu d'imitation qui est ici en question, je vais moi-même imiter la schématisation hégélienne et présenter 3 étapes. და აქაც ესე იგი მოდელად ავიღებ ჰეგელს და სამ ეტაპად მოვახდენ ამ სქემატიზაციას. Donc, première étape, le sujet est défini comme un pouvoir sur un objet. პირველ ეტაპზე ჩვენ სუბიექტი ვხედავთ სუბიექტს, რომელიც განისაზღვრება იმით, რომ მას აქვს ძალაუფლება ობიექტზე. Ça signifie que son rôle ne va pas consister à agir dans un champ, dans des relations, mais à s'imposer à quelque chose qui lui est extérieur. ანუ მისი ქმედება რამე ველში არ მდგომარეობს, ან ასე ვთქვათ, ურთიერთობებში არ არის განხილული, არამედ მიმართულია საგანზე, რომელიც არის მისთვის გარეგანი. En conséquence, l'accroissement de ce pouvoir va découler du degré de séparation qui sera le sien entre le sujet et objet. და რაც უფრო იზრდება დისტანცია მასსა და ობიექტს შორის, მით უფრო ძლიერი ხდება ის ამ თავის მოქმედებაში ობიექტზე. C'est comme ça qu'on s'était défait du mythe animiste de la continuité vitale du monde. Le sujet est placé en exception par rapport au monde objectif, il en diffère absolument. და სწორედ ამით, ესე იგი, ასე თავისუფლდებით ანიმისტური მითისგან, ანუ იმ სოფხედველობისგან, რომელიც სამყაროს წარმოადგენს ერთიან ვიტალურ კონტინუუმად, უწყვეტობად, იმიტომ რომ სუბიექტი არის ესე ვთქვათ, გამორიცხულ მდგომარეობაში ობიექტთან სამყაროდან. Deuxième étape, cette séparation de la subjectivité a pour conséquence une équivalence généralisée des objets. მეორე ეტაპი ის არის, რომ აი სუბიექტურობის ეს გამიჯნულობა ეკვივალენტად იძენს ობიექტების შესაბამის გენერალიზებულ ეკვივალენტობას. Donc, le champ objectif va dépendre entièrement de la donation de sens du sujet. Ce sont les catégories subjectives qui vont classer, qui vont organiser, qui vont mettre en ordre le monde en s'imposant à lui. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ობიექტური ველი სრულიად არის დამოკიდებული იმ საზრისისგან, რომელიც მას სუბიექტისგან მიეცემა. Et aux yeux d'Horkheimer et Adorno, c'est la critique de la raison pure de Kant qui est l'archétype de cette épuration de l'objet au profit de catégories subjectives immuables. და ჰორქაიმერისთვის და ადორნოსთვის სწორედ კანტის წმინდა გონების კრიტიკა არის არქეტიპი აი იმ პროცესისა, როდესაც უცვლელი სუბიექტური კატეგორიების საშუალებით ხდება ობიექტის წმენდა. Et enfin, troisième étape, cette commensurabilité généralisée va aboutir à une liquidation, une destruction de l'objet. და მესამე ეტაპზე აი ეს La commensurabilité entre sujet et objet, c'est ça? Non, entre tous les objets. ესე იგი, ობიექტებს შორის თანაზომადობის ეს გენერალიზაცია, იმიტომ რომ ესე იგი, რატო? იმიტომ რომ სუბიექტია ხო, რომელიც მათ აძლევს საზრისს, ანუ ისინი ერთმანეთთან გენერალიზებულ თანაზომადობაში ექცევიან, ეს მოიტანს ობიექტის გაუქმებას, შედეგად მოიტანს ობიექტის გაუქმებას. Puisqu'il y a une imposition de catégories subjectives, une imposition générale, et que le sujet projette et supporte la totalité du sens, alors l'objectivité finit réduite à rien. იმიტომ რომ ესე იგი მთელი საზრისი მოდის სუბიექტისგან და თვითონ ობიექტურობა დაიყვანება უკვე არაფერზე. Mais il y a un paradoxe intéressant que nos deux auteurs introduisent, c'est que même si elle l'a réduite à rien, la pensée demeure encore soumise à l'objet. და აქ თან ხედავთ ესე პარადოქსს, რომ მიუხედავთ იმისა, რომ აი ეს ობიექტურობა არაფერზეა დაყვანილი, ხო, იმიტომ რომ სრულად არის გამსჭვალული სუბიექტური კატეგორიებით. მიუხედავად ამისა, აი ეს აზროვნება
მაინც არის დამოკიდებულებაში და მაინც არის დაქვემდებარებულებაში ობიექტთან. Pourquoi? Parce qu'elle demeure prise dans ce que Hegel appelait l'immédiateté. Le sujet. Le sujet, il demeure pris dans ce que Hegel appelle l'immédiateté. და რატომ არის ეს ასე? იმიტომ რომ ეს სუბიექტი მაინც არის, ესე ვთქვათ, დაჭერილი და მოქცეული იმაში, რასაც ჰეგელი უწოდებდა უშუალობას. Qu'est-ce que c'est l'immédiateté? C'est la dépendance en la croyance que le monde est ce qu'il est tel qu'il est, et qu'il n'est rien d'autre que ce qu'il est. და რაში მდგომარეობს ეს უშუალობა? ეს არის რწმენა იმისა, რომ სამყარო არის ის, რაც არის, Tel qu'il est, rien de ce qu'il est. რომ სამყარო არის ის, რაც არის, რომ ის სხვა არაფერია გარდა იმისა, რაც არის. Donc, on a un sujet qui a réduit le monde à rien, mais qui est quand même soumis à la croyance que le rien est ce qu'il est. ანუ პარადოქსი ის არის, რომ ერთი მხრივ ობიექტურობა დაყვანილია არაფერზე, მაგრამ მეორე მხრივ ესე იგი სუბიექტს სწამს აი ამ სამყაროს, ამ ობიექტურობის სინამდვილისა. Il reste donc plus que la croyance en sa propre croyance en la factualité du monde. მას შესაძლოა სხვა არაფერი რჩება ამ სუბიექტურობას გარდა რწმენისა, საკუთარ რწმენაში სუბიექტურობა კვლავაც არის ესე იგი ჩავარდნილი აი სამყაროს ფაქტობრივობის რწმენაში. Bon. Donc, on voit au terme de ce parcours que l'application de la pensée non dialectique a pour conséquence des changements qui sont des changements considérables et dont elle ne peut rendre compte parce qu'elle les enregistre elle-même d'emblée comme des faits. აქ ჩვენ ვხედავთ, რომ არადიალექტიკური აზროვნების გამოყენება ან მიყენება ამას შედეგად აქვს მნიშვნელოვანი ცვლილებები. იმიტომ რომ ყველაფერს რასაც ის ვთქვათ აღიქვამს, მაშინვე მის მიერ აღიქვება როგორც ფაქტი. Il y a dans la dialectique de la raison une sorte de factualisation permanente du changement historique qui est en réalité le déni du caractère catastrophique de ce changement. გონების დიალექტიკაში მოცემული გვაქვს მუდმივი, ესე იგი, ისტორიული ცვლილების მუდმივი ფაქტუალიზაცია, რაც სხვა არაფერია თუ არა უარყოფა იმისა, რომ აი ამ ცვლილებას კატასტროფული ხასიათი აქვს. On reprend notre affaire au point où on l'avait laissé, c'est-à-dire aux trois étapes de la dialectique de la raison schématisées par Horkheimer et Adorno. ძვირფასო მეგობრებო, გავაგრძელოთ იქ, სადაც დავასრულეთ და კიდევ ერთხელ შევეხოთ იმ სქემატიზაციას, რომელიც გამომდინარეობს Horkheimerისგან და Adornosგან, კერძოდ კი მათი ამ დიალექტიკური გონების სქემატიზაცია. Je rappelle que c'était la définition, qu'elle partait de la définition de la subjectivité comme un pouvoir sur l'objet. შეგახსენებთ, რომ ესე იგი სუბიექტის განსაზღვრება აქ იწყებოდა იმით, რომ სუბიექტს აქვს ძალა ობიექტზე. Que cette manière de concevoir la subjectivité entraîne une équivalence des objets qui deviennent tous commensurables. შედეგი აი ამ ტიპის დამოკიდებულებისა სუბიექტისა საგნებთან, ამას შედეგად მაქვს ის, რომ ეს საგნები ხდებიან ერთმანეთის ეკვივალენტურები. Je peux faire appel à votre mémoire à la fois où j'avais dit que la meilleure manière de se préserver du mythe, c'était la commensurabilité, c'était la mathématique. როგორც შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვთქვით, რომ მითისგან თავდაცვის საუკეთესო საშუალება იყოს სწორედ თანაზომადობა. თანაზომადობის შემოტანა, c'est-à-dire quoi? Mathématique. Donc, les objets doivent tous être pareillement considérés avec les mêmes catégories conceptuelles. ანუ ყველა ობიექტი უნდა იყოს ერთი და იგივე კონცეპტუალური სქემით წარმოდგენილი. Donc, finalement,
cette subjectivité faisait disparaître l'objet au profit des seules catégories qui s'imposent. და შემდეგ ჩვენ ნახეთ, რომ სწორედ აი ამის შედეგად სუბიექტი აკრობს ობიექტს, იმიტომ რომ თავს ახლავს მას ერთი და იგივე კონცეპტუალურ სქემას. Et donc la subjectivité devient autoréférentielle et elle ne rencontre plus dans l'objet que ce qu'elle peut y mettre elle-même. და ამის შედეგად თვითონ სუბიექტი ხდება ავტორეფერენციალური, ანუ საკუთარ თავზე დაყრდნობილი, იმიტომ რომ საგანში პოულობს მხოლოდ იმას, რაც თვითონ ჩადო მასში. Donc, comment est-ce qu'on peut qualifier ce mouvement dialectique plus avant Il me semble qu'on peut le caractériser en reprenant un mot du sous-titre des Minima Moralia de Galois. მას როგორ შეგვიძლია დავახასიათოთ აი ეს დიალექტიკური მოძრაობა და მე ვფიქრობ რომ აი ამ დახასიათებისთვის ძალიან გამოსადეგი იქნება მინიმა მორალიას ქვესათაური რომელიც არის შემდეგი ანუ ადორნოს ციგნის ხო მინიმა მორალია ეს ქვესათაური ასეთი ესე იგი განაზრებები დასახიჩრებული სიცოცხლის შესახებ Donc je vais qualifier cette dialectique de dialectique de la mutilation. ამიტომ მე ესე აი ამ დიალექტიკას დავარქმევდი დასახიჩრების დიალექტიკას. Je peux même parler d'une dialectique du sacrifice de soi ou de l'automutilation. შემიძლია ასევე მესაუბრა tweet შეწირვის ან tweet დასახიჩრების დიალექტიკაზე. Et ça se voit en fait que le texte si on l'observe, le texte de la dialectique de la raison est jalonné de formules qui sous-entendent cette mutilation-là. და მართლაც თუ ჩვენ ტექსტს გადავხედავთ მათი ციგნის, ანუ გამართლებლობის დიალექტიკას თუ გადავხედავთ, ჩვენ ნახავთ, რომ მუდმივად გვხვდება აი ამ საზრისის მატარებელი ფორმულირებები. Si vous me permettez, je vais vous en citer quelques-unes. რამდენიმე სტაგიკი. L'éveil du sujet se paye de la reconnaissance du pouvoir comme principe de toute relation. მე წინასწარ ვთარგმნე რომ იმისთვის რომ სუბიექტმა გაიღვიძოს, უნდა გადახდილ იქნეს ფასი. კერძოდ კი აღიარება იმისა, რომ ყოველი ურთიერთობის პრინციპით ძალაუფლებაა. Évidemment, ce qui nous intéresse ici, c'est la métaphore du paiement. À chaque citation que je vais donner, je vous invite à prêter attention au fait que c'est une métaphore du paiement, du sacrifice de soi, et de l'échange qui est mobilisé. და ყველა ფორმულირებაში, რომელსაც ჩვენ ნახავთ, ყურადღება გაამახვილეთ სწორედ აი გადახდის, ფასის გადახდის მეტაფორაზე. Donc, citation suivante, l'identité de toute chose entre elles se paye par l'impossibilité de chaque chose d'être identique à elle-même. მეორე ასეთი ფორმულირება, ყველა საგნის ერთმანეთთან იგივეობისთვის გადასახდენი ფასი არის შეუძლებლობა ყოველი საგნისთვის იყოს იგივური საკუთარი თავისა. Encore plus loin, l'esclave reste asservi corps et âme, le maître régresse. Aucune domination n'a encore su éviter ce prix. შემდეგი ფორმულა მონა სულითა და ხორცით დამონებული რჩება, ბატონი კი უკუსლას გამიცდის. ვერც ერთი ბატონობა ვერ გაექცევა ამ ფასის გადახდას. Petite dernière, sur la voie qui conduit de la mythologie à la logistique, la pensée a perdu l'élément de la réflexion sur soi, et de nos jours, la machine, tout en nourrissant les hommes, les mutile. Il n'y a pas de paiement ici. La pensée a perdu l'élément, c'est ça, c'est pas le même mot, mais le fait de perdre, c'est une conséquence, si tu veux, d'avoir obtenu quelque chose. და ბოლო ესეთი მაგალითად ფორმულა მითოლოგიიდან ლოგისტიკამდე მიმავალ გზაზე აზროვნებამ საკუთარ თავზე რეფლექსიის ელემენტი დაკარგა და დღესდღეობით მანქანა ადამიანებს კვებავს და ამავე დროს ასახიჩრებს. და მე ვკითხე რომ აქ ესე იგი გადახდის ფასის გადახდაზე აქ არ საუბრობს მეთქი, მაგრამ როდესაც ამ ფორმულაში ლაპარაკია დაკარგვაზე
ეს სწორედ ამ ფასის გადახდის La première partie, c'est on passe d'un état à un autre, la voie qui conduit d'eux, donc on a une métaphore d'un déplacement, et en même temps qu'il y a ce déplacement, il y a une perte, donc on laisse quelque chose sur le chemin. À mon avis, c'est une métaphore qui relève du même champ que celle qui précède, même si ce n'est pas le même terme. აქ მართალი არ აქვს ესე იგი ფასის გადახდის ამაზე ლაპარაკი, მაგრამ გვაქვს ესე ვთქვათ გადაადგილების მეტაფორა და ასევე ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში გადასვლა და ამიტომ აქაც მოცემული გვაქვს ეს. Donc, mon hypothèse, c'est qu'il y a dans toutes ces citations-là la même idée, la même question, celle d'un prix à payer, d'un renoncement et d'une sorte de marchandage infernal. და მე ვფიქრობ, რომ ყველა ამ ციტირებაში ჩვენ ერთი და იგივე თემა ან საზრისი მოგვეცემა და ეს არის გადასახდელი ფასის რენონსმა ქართულად უარის თქმა, უარყოფა, ოღონდ უარის თქმა, ხელის აღება რაღაცაზე, ხო? ინგლისურადაც იგივე სიტყვაა. ან რაღაცა ესეთი ჯოჯოხეთური ვაჭრობა. ყველა ეს ფრაზა მოკეთ აი ამ საზრისს ატარებს. Donc, plus la subjectivité se détache de l'objet, et plus elle s'en éloigne, plus le prix à payer devient élevé. ესე იგი, ეს სუბიექტურობა, რაც უფრო მეტად წყდება ობიექტს და უშორდება მას, ფასი, რომელიც მან უნდა გადაიხადოს, ასევე იზრდება. C'est donc une rhétorique qui, à mon avis, confirme l'hypothèse de départ selon laquelle Horkheimer et Adorno décrivent une sorte d'envers de la dialectique. და ამ რიტორიკაში მე ვფიქრობ, ვყოლობთ იმის დადასტურებას, იმ ჰიპოთეზის დადასტურებას, რომ ის, რასაც ჰორქჰაიმერი და ადორნო გვთავაზობენ, ეს არის dialecticuri აზროვნების ისტორიის ინვერსირებული წაკითხვა, ის რასაც გვთავაზობენ. On a donc ici une pensée non dialectique qui n'a donc pas pour moteur la négation, mais le renoncement et le sacrifice de soi. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს დიალექტიკის ისეთი აზროვნება, რომლის მოძრაობის მოტორიც არის არა ნეგაცია, არამედ სწორედ აი ეს რენონსმა, ანუ ხელის აღება, უარყოფა, ან საკუთარი თავის შეწირვა, ან რაც იგივეა თვით დასახიჩრება. C'est donc une pensée qui ne nie pas, qui ne se meut pas en direction de son extériorité, mais qui se prive de certaines de ses parties et qui les abandonne. Elle se coupe certains de ses membres d'une certaine façon. ანუ ჩვენ გვაქვს აზროვნება, რომელიც რამე სხვას კი არ მიემართება, არამედ საკუთარ თავს ასახიჩრებს იმით, რომ აცლის საკუთარ თავს რაღაც ელემენტებს. Et donc, ce caractère sacrificiel de la dialectique, ce sera l'une des caractéristiques essentielles de ce qu'ils vont nommer le système et qui sera l'ennemi déclaré de leur philosophie sociale. სწორედ აი ეს შეწირვითი განზომილება იქნება ის ძირითადი მახასიათებელი სისტემის ძირითადი მახასიათებელი და ადორნო და ჰორქჰაიმერი სწორედ სისტემას გაიხდიან მთავარ მოსისხლე მტრად, ანუ სწორედ სისტემას დაასახელებენ სოციალური ფილოსოფიის, ანუ ისინი სოციალურ ფილოსოფიას აკეთებენ მოსისხლე მტრად. Et pour décrire ce système, ils vont partir de la philosophie, et à partir de la philosophie, ils vont se déplacer peu à peu vers des problématiques plus directement sociales. და იმისთვის რომ ეს სისტემა აღწერონ, ისინი იწყებენ ფილოსოფიით, ოღონდ ნელ-ნელა გადადიან plus dialectique, tu as dit. Non, plus directement social, plus ancré sur და ესე იგი ფილოსოფიით იწყებენ და შემდეგ ნელ-ნელა გადადიან უფრო საზოგადოებასთან კავშირში მყოფ საკითხებზე. ესე იგი ჰორქჰაიმერი და ადორნო მიიჩნევენ, რომ ნებისმიერ რაციონალისტურ ფილოსოფიას ერთი და იგივე
ესე ვთქვათ, მამოძრავებელი мотивация, ეს არის სისტემურობა და არ აქვს მნიშვნელობა აქ საქმე გვაქვს ლაიბნიცთან, დეკარტთან თუ კანტთან. Je les cite, Horkheimer Adorno, dans l'interprétation rationaliste, le penser est la production d'un ordre scientifique unitaire et la déduction factuelle à partir de principes. Que ceux-ci soient entendus comme des axiomes postulés arbitrairement, des idées innées ou des abstractions supérieures. L'unité réside dans la concordance. Le principe de non-contradiction est le système in nuce. La connaissance consiste en la subsomption des principes. Elle coïncide avec le jugement qui incorpore le particulier au système. რაციონალისტურ ინტერპრეტაციაში აზროვნება ნიშნავს უნიტარული მეცნიერული წესრიგის პროდუქციას და პრინციპებიდან გამომდინარე ფაქტობრიობის დედუქციას. არ აქვს მნიშვნელობა რა იქნება ეს პრინციპი, ეს შეიძლება იყოს, გავიგოთ, როგორც შემთხვევითად პოსტულირებული აქსიომები, თანშობილი იდეები ან უზენაესი აბსტრაქციები. ერთიანობა დევს თანხმობაში. არაწინააღმდეგობრიობის პრინციპი არის სისტემის გამოხატულება. შემეცნება მდგომარეობს იმაში, რომ პრინციპებს დავუქვემდებაროთ, ან პრინციპების მიხედვით კლასიფიკაცია მოვახდინოთ. და შემეცნება ემთხვევა იმ მსჯელობას, რომელიც ცალკეულის ინკორპორირებას ახდენს სისტემაში. Donc, la science, visant l'unité, cherche une coïncidence entre les faits et les jugements émis sur ces faits. ესე იგი, მეცნიერება, რომლის მიზანიცაა ერთიანობა, ცდილობს, რომ ერთმანეთს დაამტყიოს ფაქტები და ამ ფაქტების შესახებ გამოთქმული მსჯელობები. L'accord entre le général et le particulier est tenu ici pour absolument nécessaire. და ამ შემთხვევაში აბსოლუტური აუცილებლობადაა მიჩნეული ის, რომ თანხმობა არსებობდეს ზოგადსა და კერძოს შორის. Or, la science n'est pas à même de penser ses propres fins. Elle est donc essentiellement un moyen, et un moyen fermé sur lui-même. მაგრამ ამავე დროს მეცნიერებას არ აქვს საშუალება, რომ საკუთარი მიზანი მოიაზროს და ამ აზრით ის არსებითად განიხილება როგორც საშუალება. En devenant science, c'est la pensée qui s'annule elle-même. აზროვნება, როდესაც ის იქცევა მეცნიერებად, ის საკუთარ თავს აუქმებს. Ainsi, une conception qui relève au départ de la gnoséologie et de la théorie de la connaissance finit par contaminer le domaine pratique dans son ensemble. ამიტომ სწორედ აი ასეთი ნოზეოლოგია Théorie de la connaissance. შემეცნების ასეთი თეორია საბოლოო ჯამში ახდენს პრაქტიკული გონების კორუფციას. C'est une thèse qui est évidemment extrêmement massive et le fait de l'admettre ne va pas de soi. ეს საკმაოდ ფართო ჰიპოთეზა და არ არის თავისთავად ცხადი. Il faut garder à l'esprit qu'au départ, il y a un conflit entre la raison pure et la raison pratique, dont la séparation était la grande trouvaille de Kant. და გავითვალისწინოთ, რომ თავიდან მოცემული გვაქვს განსხვავება წმინდა გონებასა და პრაქტიკულ გონებას შორის და ეს არის კანტის აღმოჩენა. D'un côté, on a une raison qui catégorise le monde, qui vise à contenir la nature dans les cadres de la connaissance. ერთი მხრივ, ანუ ესე იგი, წმინდა გონების შემთხვევაში, ხო? ჩვენ გვაქვს გონება, რომელიც სამყაროს კატეგორიზაციას ახდენს და ცდილობს, რომ ასე ვთქვათ, დაიმორჩილოს ბუნება. Et de l'autre, on a une raison pratique qui dicte une conduite morale. და მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს პრაქტიკული გონება, რომელიც მორალური მოქმედების
მორალურ ქმედებას გვკარნახობს. Et pour Horkheimer et Adorno, cette raison pratique, c'est l'effort que fait la pensée bourgeoise pour bâtir le respect, pour bâtir le respect autour duquel se fonde sa civilisation, sur autre chose que l'intérêt individuel et la violence. და ესე იგი ბურჟუაზიული აზროვნება სწორედ აი ამ პრაქტიკული გონების საფუძველზე ცდილობს რომ ესე იგი დააფუძნოს მოწიწება რომლის ირგვლივაც უნდა აიგოს ცივილიზაცია და არა ინდივიდუალურ ინტერესზე ან ძალადობაზე. Pourquoi ça j'approfondis un petit peu ce point. Qu'est-ce que ça veut dire ça, fonder la civilisation sur autre chose que l'intérêt individuel? რას ნიშნავს დააფუძნოს ცივილიზაცია სხვა რამეზე ვიდრე ინდივიდუალური ინტერესი ან ძალადობა? Ça signifie en gros trouver une autre manière de contraindre le non-empiètement sur la liberté d'autrui que la menace de la vengeance. Contraindre les gens, enfin contraindre les individus à ne pas empiéter sur la liberté de quelqu'un d'autre par un autre moyen que la violence qui est attendue d'un tel empiètement. ესე იგი კანტს აქვს მცდელობა რომ ისეთი საფუძველი მისცეს ესე ვთქვათ საზოგადოების არსებობას რომელიც არ იქნება დამყარებული იმ პრინციპზე რომ არ შეიძლება ერთი თავისუფლება ერთმა თავისუფლებამ შეზღუდოს მეორე თავისუფლება. თუ იქნება დამყარებული არ იქნება დამყარებული. C'est l'incante. Tu fondes la société sur le principe que l'un n'a pas le droit de s'introduire dans la liberté de l'autre, ou il a cette possibilité? Non, il ne l'a plus. Enfin, il l'a matériellement, mais c'est interdit. ანუ მატერიალურად მას აქვს უფლება რომ სხვისი შეზღუდოს ერთმა სხვისი თავისუფლება შეზღუდოს, თუმცა ეს აკრძალულია ამ შემთხვევაში. ამ აკრძალვის საფუძველზე აგებს საზოგადოებას კანტი. D'une certaine façon, à l'extrême, ils disent Kant a inventé une idée généreuse, une idée très belle, une idée, disons, communautaire, avec cette loi morale, pour cacher en réalité les bas intérêts matériels de la bourgeoisie et tenter finalement de les refonder, de les reformer, de les transformer en cette idée généreuse qui était celle de la loi morale. ახო ანუ კატმა რაც ცადა ის არის რომ მაგალითად ხობსისეული ყველას წინააღმდეგ შეცვალა იმ დაშვებით რომ ყველაში არის მოცემული მორალური კანონი და ამით რაღაცნაირად გადაფარა აი ეს ხობსისეული შესაძლებლობა და ამ გადაფარვაზე ამყარებს შემდეგ ის საზოგადოების შესახებ თავის წარმოდგენას. Et pour eux, c'est une bonne idée en réalité. C'est pas quelque chose qu'ils considèrent comme une opération idéologique qui vise à cacher des intérêts réels, etc. Ils pensent que c'est plutôt une bonne idée. Mais non, Horkheimer et Adorno, ils saluent le concept de raison pratique de Kant. Horkheimer და Adorno ისინი იწონებენ ამ იდეას, ფიქრობენ რომ კარგი იდეა. ეს არა იმდენად იდეოლოგიური ქმედება კანტის მხრიდან არამედ ერთგვარი რეფორმისტული სულა. Mais malheureusement, comme ils le disent, dans la pensée bourgeoise, c'est la raison pure qui l'emporte toujours sur la raison pratique. მაგრამ როგორც ისინი ამბობენ, ბურჟუაზიულს, ესე იგი, ადორნო და ჰორქჰაიმერი ესე აფასებენ, რომ ბურჟუაზიულ საზოგადოებაში საბოლოო ჯამში ის რაც იმარჯვებს არის წმინდა გონება, ანუ წმინდა გონებას ძლევს პრაქტიკულ გონებას. Et pourquoi ça? Parce que les destinataires de la conduite morale, c'est-à-dire les autres hommes,
doivent être d'abord capturés par le cadrage de la connaissance pour pouvoir surgir comme les destinataires d'une certaine conduite. და რატო ხდება ეს ასე? იმიტომ რომ ნებისმიერი მორალური ქმედების ობიექტი სხვა ადამიანი მანამდე სანამ ის გახდება ამ მორალური ქმედების ობიექტი, უნდა იქნეს მოხელთებული წმინდა გონების კატეგორიებში. Donc, pour le dire grossièrement, même si une loi commande de traiter les autres hommes comme des fins et pas comme des moyens, il y a des cadrages de la connaissance qui discriminent celui qui est susceptible d'apparaître comme un homme à part entière, c'est-à-dire comme un autrui. და მიუხედავად იმისა, რომ მორალური კანონი თავის მხრივ ამბობს, რომ სხვა უნდა განიხილო როგორც მიზანი და როგორც საშუალება, ამავე დროს საჭიროა წმინდა გონება, რომელიც გაარჩევს და იდენტიფიცირებას გაუკეთებს იმას, ვინც არის სხვა, ანუ ეს სხვა. Donc à ce compte-là, la connaissance gagne toujours. და ამაზრით შემეცნება ყოველთვის იმარჯვებს. Et la préoccupation de Horkheimer et d'Adorno, c'est de montrer que cette philosophie de la connaissance-là, toute cette tradition rationaliste, c'est l'expression d'un processus qui est un processus plus global. და ესე იგი მიზანი ჰორქაიმერისა და ადორნოსი არის, რომ აი ეს შემეცნების ეს ასე ვთქვათ სიძლიერე არის ნიშანი რაღაც უფრო გლობალური ფენომენისა. Leur préoccupation, c'est de montrer que la philosophie de la connaissance, c'est l'expression d'un processus plus global et que jusque dans les modes de savoir et de connaître, il y a des schémas qui sont devenus spontanés et ces schémas spontanés, ils sont homogènes à la société capitaliste. შემეცნების, ესე იგი, რას ქვია, რომ შემეცნება არის manifestația am globალური რაღაცისა, ეს არის ის, რომ მისი სქემები, შემეცნების სქემები არის კონფორმული უფრო დიდი საზოგადოებრივი წესრიგისა. Et je vais faire un petit avertissement maintenant, c'est que dans le déploiement de cette thèse, certaines positions peuvent sembler bizarres, peuvent sembler déroutantes et même frôler l'absurdité. და როდესაც ახლა ჩვენ შევეცდებით რომ ეს თეზისი ავხსნათ, ჩვენ შევეჩეხებით ისეთ მომენტებს, რომლებიც შეიძლება აბსურდული ან გზასაცდენილი გვეგონოს უბრალოდ წინასწარ გაფრთხილებ. C'est précisément parce qu'elle cherche ces propositions en créant un certain contraste à sonder les caractéristiques du temps présent. მაგრამ ისინი ასეთები სწორედ იმიტომ არიან, რომ ცდილობენ ახლანდელი მომენტის, ანუ მიმდინარე დროის დრო გამოიკულიონ, ასე ვთქვათ. Ce sont des positions qui visent à se confronter. და თან ეს გააკეთონ, ასე ვთქვათ, კონტრასტის მეშვეობით. Ce sont des positions qui visent à se confronter à l'état présent de l'opinion, à l'état présent des vérités admises. ისინი უპირისპირდებიან მიღებულ კონფრონტაციაში შედიან, ხო, უპირისპირდებიან მიღებულ მოსაზრებებს. Et vise ainsi à les révéler en amenant les résistances à d'autres formes de pensée à se dévoiler au grand jour. და თქვათ, ესე იგი, წინააღმდეგობას უპირისპირებენ აი ამ მიღებულ აზროვნების მიღებულ წესს, რაც ამ უკანასკნელთ, ესე იგი, უბიძგებს იმისკენ, რომ საკუთარი თავი გამოამზეულონ. En fait, une fois qu'elle est confrontée au discours de Horkheimer et d'Adorno, la raison telle qu'ils la décrivent est forcée de sortir son dispositif de défense. როდესაც ჰორქაიმერი და ადორნო გონებას აი ამ რაღაც ელემენტების წინაშე აყენებენ და ამ ესე იგი დაძაბულობაში წარმოაჩენენ მათ, აი ეს შემეცნება, უბრალოდ გონება იძულებულია გამოვიდეს ამ თავდაცვითი დისპოზიტივიდან. Et en sortant son dispositif de défense, d'une certaine façon, elle se dévoile et elle se révèle comme conforme à l'objet qui est décrit par Horkheimer et Adorno. და ესე იგი, როდესაც ეს გონება ამ თავისი თავდაცვითი დისპოზიტივიდან გამოდის, იქ ჩვენ ვხედავთ,
რომ ის არის კონფორმული იმ ობიექტისა, რომლის აღწერაც სურთ Adornos და Horkheimer's. En gros, voilà, l'arme de la raison, c'est de dire c'est faux, c'est pas comme ça. L'arme de la raison, les raisons non dialectiques comme elle est pensée ici, c'est de dire c'est faux. ესე იგი, არ დიალექტიკური გონების იარაღი არის იმის თქმა, რომ რაღაც არის მცდარი. D'une certaine façon, on a vu l'exemple tout à l'heure quand j'ai évoqué Marcel Hénaff. Il dit vous pensez que l'Odyssée ça se passe comme ça, mais c'est pas comme ça, c'est faux. აი მაგალითად ამისი მაგალითი იყო ცოტა ხნის წინ ენაფს როდესაც ვისაუბრეთ, როცა ის ამბობს, რომ თქვენ ფიქრობთ, რომ ულისეს ეს ეპიზოდი ამას ამბობს? არა, ეს მცდარია. Donc, en provoquant de telles réactions, avec les propositions absurdes, parce que dire que Ulysse est le premier capitaliste est évidemment absurde, elle force les gens comme Hénaff à accueillir le texte exactement comme on s'attend à ce qu'ils l'attendent, en disant c'est faux. აი ესეთი აბსურდულობების თქმით, რომ მაგალითად ულისე არის პირველი კაპიტალისტი, ხო, ესეთ აბსურდს ამბობენ და აი ამით ისინი უბიძგებენ ისეთ ადამიანებს, როგორც მაგალითად ენაფია, რომ მან თქვას ის, რასაც ისინი ელიან, რომ ის იტყვის. Donc, la dialectique de la raison, c'est un grand piège pour accueillir tous les gens qui vont dire c'est faux, c'est faux, c'est faux, c'est faux. და ამიტომ აი მათი ეს წიგნი განმანათლებლობის დიალექტიკა არის დიდი მახე იმ რომელიც ესე იგი რომელშიც უნდა ჩავარდნენ და რომელშიც ვარდებიან ეს ადამიანები, რომლებიც აი ამ ლოგიკით ესე იგი არადიალექტიკური გონებით მსჯელობენ ეს მცდარია. Donc, le fait de susciter des procès en absurdité, c'est inclus dans la stratégie d'écriture de la dialectique de la raison et participe de la vérification même de la thèse défendue dans ce livre-là. და აი სწორედ ის რომ ეს ადამიანები ამ მახეში ებმებიან და ასე რეაგირებენ, მონაწილეობს იმ იდეის დამტკიცებაში, რომელსაც ატარებს ეს წიგნი. En excluant absolument des arguments qui ont pour but de revaloriser par exemple le rôle de l'art dans la connaissance, voilà, comme Ulysse, ou la critique spontanée que peut susciter le livre, confirme donc la contamination de la pensée non dialectique. C'est-à-dire qu'en critiquant, la pensée se dévoile, se révèle, la critique se révèle elle-même comme participant de la pensée non dialectique. Absurduli procesebis ესენი იწვევენ ამ აბსურდულ პროცესებს. და აი ამის გამოწვევა მონაწილეობს მათი წიგნის წერის სტრატეგიაში და მათი წიგნის თეზისის დამტკიცებაში. ისინი ესე ვთქვათ, გარიცხავენ, გამორიცხავენ ყველა იმ არგუმენტს, რომლის მიზანიცაა, რომ ვალორიზაცია მოახდინოს შემეცნებაში, მაგალითად, ხელოვნების როლისა. და ეს სტრატეგია მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს აჩვენებს, რომ თვითონ ადორნომ და ჰორქჰაიმერმა არ თქვეს უარი, სწორედ აი იმაზე, რაც გუშინ განსაზღვრეთ, როგორც განსაზღვრული ნეგაცია. C'est-à-dire qu'elle n'hésite pas à se compromettre avec son ennemi, elle fait participer l'altérité de sa propre stratégie. ანუ ისინი არ გფრთხიან სხვას და ისინი მათ აძლევენ საშუალებას, რომ მონაწილეობა მიიღონ საკუთარ კომპრომეტირებაში. En faisant ça, en utilisant cette stratégie, elle dit on a d'une part, elle prouve qu'on a d'une part des gens qui disent c'est faux. Et voilà. და რადგანაც ესე იგი, აი ამ სტრატეგიაში სხვების მონაწილეობას ხდიან შესაძლებელს, ისინი ამტკიცებენ, რომ მართლაც არსებობენ ადამიანები, თორემ ისინი ამ თვითონ იწვევენ, ხო? ისინი ისეთ არგუმენტებს ამბობენ, რაღაც აბსურდულობებს, რომლითაც იწვევენ სხვებს, ანუ იმ ადამიანებს, რომლებიც არადიალექტიკურად აზროვნებენ, თავიანთი არადიალექტიკური პასუხების გაცემისთვის და ამით ამტკიცებენ საკუთარვე ამოსავალ თეზის, რომლის მიხედვითაც ესეთი აზროვნება არსებობს.
Et ainsi, en les englobant dans son argument et dans les effets qu'elle suscite, la dialectique de la raison, enfin, le livre La dialectique de la raison ne dit pas c'est faux, il dit ces gens-là sont conformes à ce que j'ai écrit dans le livre. Et donc ils sont aussi dangereux que ce que nous décrivons. ანუ ამით ისინი ამტკიცებენ იმას, რომ მართლაც არსებობენ ადამიანები, რომლებიც არიან მატარებელი იმ აზროვნებისა, რომლებიც არიან კონფორმული იმისა, რის ჩვენებასაც ისინი ცდილობენ. Bon, je me suis un petit peu avancé dans la description du projet général du livre. Un fait empirique explique également l'importance qui est accordée à la pensée rationaliste. Et ainsi, on verra que Horkheimer et Adorno ne sont pas aussi idéalistes que ça peut sembler. ემპირიული ფაქტებიც ხსნიან ასევე, ანუ მათაც ენიჭება დიდი მნიშვნელობა რაციონალისტურ აზროვნებაში და ჩვენ ნახავთ, რომ ჰორქჰაიმერი და ადორნო არც ისეთი იდეალისტები არიან, როგორც შეიძლება მოგვეჩვენოს. Nos modes d'appréhension de la société dans son entier sont médiatisés par des sciences sociales qui sont elles-mêmes héritées d'une histoire du concept qui est conditionnée, comme on l'a vu, par un écart de plus en plus grand entre le sujet et l'objet. საზოგადოების მთელი ჩვენს მიერ მოხელთება არის გაშუალებული, ესე იგი, შემეცნებითი სქემებით, რომელიც თავის მხრივ, როგორც ჩვენ ვთქვით, სუბიექტსა და ობიექტს შორის დისტანციის საფუძველზე იქმნება. Je cite Horkheimer. La suite. Так, ჰორქჰაიმერის ციტირება. ფილოსოფიური განზრახვების, ესე იგი, მეხსიერება არ დარჩა, ან ვერ შენარჩუნდა ამერიკულ საზოგადოებრივ მეცნიერებებში. ანუ მათთვის დაივიწყეს, რაც იყო ფილოსოფიური განზრახვები. Et ces sciences sociales américaines, ils les opposent dans ce texte-là aux sciences sociales allemandes. და რა თქმა უნდა, ისინი ამერიკულ საზოგადოებრივ მეცნიერებებს უპირისპირებენ გერმანულ საზოგადოებრივ მეცნიერებებს. Il n'a même pas survécu, il n'a survécu même pas dans la forme du renoncement. ეს, ესე იგი, ფილოსოფიური განზრახვები უარყოფის ჟესტშიც კი არ იქნა შენახული. L'idée que leur sujet pourrait encore être l'identité de la société humaine et de la justice, les contradictions qui résultent de cette idée et enfin leur réconciliation, tout cela est encore plus loin de leur esprit que la catégorie d'essence ne l'est de celui du physicien moderne. ის იდეა, რომ მათი თემა შეიძლება იყოს ადამიანური საზოგადოების და სამართლის რაობა, ასევე ამ იდეიდან გამოსული წინააღმდეგობები და ასევე მათი შერიგება, ყველაფერი ეს ისევე შორს არის მათი, ესე ვთქვათ, სულისკვეთებისგან, ისე შორს არიან ისინი აი ამ სულისკვეთებისგან, როგორც თანამედროვე ფიზიკა არის შორს არსის კატეგორიისგან. Donc, le problème du rationalisme n'est pas seulement théorique ou idéologique, c'est qu'il a pour point d'orgue, pour aboutissement, tout un faisceau de sciences humaines qui sont en réalité des sciences de l'administration des hommes et qui participent de ce que Horkheimer et Adorno vont appeler le système. რაციონალიზმის პრობლემა არა მხოლოდ თეორიული ან იდეოლოგიურია, არამედ ის არის, რომ მის გულში მოცემული გვაქვს საზოგადოებრივ მეცნიერებათა მთელი ნადები, რომლებიც სინამდვილეში ადამიანთა ადმინისტრაციის მეცნიერებებია, რომლებიც მონაწილეობენ სისტემაში.